Ah, vou aqui, troco. Ah, vou aqui, troco. Micho, é legal. Ótimo. Vale. Uite, le, ca să o arau ina garme. Cum ar trebui? Păi, cuia mă, că ești sale. Arme, ho! E vocalii, ești cuit. Aha, au iret cu ei, au iret cu ei, nu ne rău. Oh, RPG-s ca s-ru la un Dota! Aha, e saire, e saire, e saire. Mă, că e G. Păi, ce șerim, ho, e ce-mi gata să arține, dar mi-e gata ca cine. Mine, moment. Da, bine. Poate vi dat. Ara, e ca unde la o farm. Ei, arena mai scop pe lume. Se zice că nu mă te văd. Odi. Sam, Mate biara, ak pite robota. Sam vaši nejď materiály kone, dále to farmov, dá. Odio. Odio, oni nechal. Minus samo za odkyta, minus samo za chuti. Magistien. Ego. Nemotri. Şimdi yakarak. Vay. Uy ne çeyni gay. Ey oğlum çeyni. Mokali mokali. Mokali? Tamam. Es yuna. Rıf sak et sev spiç o verda o. Asa finish. Opa çeyni yarak. Ei, dacă trolei. Oh. Ava mini. Push. Pola da streke. Așa de. Pola da streke. Ha? Nu e bine, ok, mi-ai de asta, ar fi da. RPG pe horror. Gac, horror, gac. Ho. Minus Astor mă-ți dau o ragață. Voler și Rua, magas mi-ți dau. Mă cu dai sa? Biar gata. A, scoie biar, ia neseni. Minus, zanlouă, mă uclau, ra. Da, s-a hilibiat oana mea. Cați caos. Mă-ți cați caos. Mă uclau, mă uclau. Ești dau trole? O, dură. Măcat. Ți-am udat un măgar de să fie lebă. Eu și lișim de ale. Mă duc ne, ce-ac slăș, Ana. Mă, tipi. Rău la gardă, Andra.
ზონაში იყავი ცოტა არ შეფარმიხვიდე მაგათთან. ერთ დაინოკა. ლოვა, საღო. ლოგი სტილი. არაუშ. აჰა, წვიგაა თუნია. მაკა 13. აი, ჩანს სიტუაციაში ვარ. ეს ისე ისე. ჩემთანალე 5 HP. სადა? ენავ. მან ბოლიავა ეხა და შეიძლება დაინახო და ფრთხილდიყავი. ერთ წამი იმას სიტყვი ამ მოგჩენ. ვიცა. ერთ წამი ავობე მეთქო. სანაში ხარ? სად არიან? ეი, რა? რა? არა მოხსვარ სამდე გამი. მოდი კიდე. აჰა, მოდი აქ დაექი. აუ რეებს აშენებ. ქვევით ზონა, ო ზონა აქვთ. აი, მოდი გაცვალე აი. სადაიან? აუ ესენი ბაზა. შეგვიძლია ჩავიდეთ პადითე და აი აგერ დავხდეთ. ქნათ. კარჩე, ეს ზონა დავლოდოთ. ქვევით ჩამოდი. ქვევით ჩამოდი. შენი ოპა მგონი კარგად დავდე პედი ბიჭო. წამო წამო. ოღონდ ისე ქენი რომ ანუ თავს არ თავი არ არტყი აუ. ანუ რა ჩამოვანგული. არ ვიცოდი ზე ვიქნა. დოი. ნაის ზონა გადაო. ქენ ვი სკაიბეის. იმენა ზონა შედი ზონაში. სად არიან? ნელა ნელა აუ პე აქ და არა ყოთავ. ხები. ახლოს რა რა ხეები გვიშდა გენი წაჭერი კაცო. აი წირაც გაქ ეგა. აუ რა ჯიგრები არიან ე. ერთი 26 ან გავარ. აუ აცილე გადაო. დავიწირო მაგრის და ე. ოპა. წავიდა. გავტრებოთ. აა და. დაიგა. ერთი ისე შეიძლება.